გამომძიებელ ჟურნალისტთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ჰენკ ვან ესმა ამსტერდამში სტუდია მონიტორის მხარდასაჭერად კამპანია დაიწყო სახელწოდებით „დააბრუნეთ საგამოძიებო ჟურნალისტიკა საქართველოში“. შემოწირულობის გაკეთება ნებისმიერ მსურველს შეუძლია და მინიმალური თანხად გამომძიებელმა ჟურნალისტმა 5 ამერიკული დოლარი დააწესა. ამ დროისთვის მიკროგადმორიცხვების საშუალებით სტუდია მონიტორის დასახმარებლად 600 ამერიკულ დოლარამდეა შეგროვილი. სტუდია მონიტორს მხარდაჭერა მსოფლიოს სხვადასხვა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გამოუცხადეს.